მასწავლებლის ეროვნული ჯილდო ეს გახდა ჩემი პროფესიული ცხოვრების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ულამაზესი ეტაპი. ეს არ იყო მხოლოდ ჩემი პირადი წარმატება, ეს იყო ჩემი მრავალწლიანი გამოცდილების, პროფესიული ერთგულების აღიარება. მასწავლებლის ეროვნულმა ჯილდომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მომცა, გახდათ ის, რომ მან დამარწმუნა, ვიყო მასწავლებელი, ეს იყო ჩემი ცხოვრების ყველაზე სწორი გადაწყვეტილება. მასწავლებლობა ეს არ ნიშნავს მხოლოდ აუდიტორიაში და კლასში შრომას, ეს ცდება აუდიტორიისა და კლასის კედლებს და უფრო ფართო ასახვას პოვებს ფართო საზოგადოებაზე. რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ მასწავლებლები ჩაერთონ მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს კონკურსში? მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს კონკურსში მონაწილეობა მნიშვნელოვან როლს ასრულებს როგორც მასწავლებლის პიროვნულ და პროფესიულ განვითარებაში, ასევე ზოგადად განათლების სისტემის გაუმჯობესებაში. უპირველეს ყოვლისა, მასწავლებლის ეროვნული ჯილდო ეხმარება მასწავლებლების თვითანალიზსა და თვითრეფლექსიას, ვინაიდან თითოეული მონაწილე ამ კონკურსში ვალდებულია გაანალიზოს სწავლების მიდგომები, მოსწავლეებზე მათი გავლენა და ეს ყველაფერი, ეს პროცესი ეხმარება მათ, რომ გაანალიზონ მათი ძლიერი მხარეები და დაისახონ განვითარების ეტაპები სამომავლოდ, რაც შემდგომში უზრუნველყოფს, რომ მოსწავლეზე უფრო მეტად ორიენტირებული სასწავლო გარემო შეიქმნას. აქვე უნდა ვთქვა, რომ მასწავლებლის ეროვნული ჯილდო ქმნის ადგილს, სივრცეს, სადაც ხდება ინოვაციური იდეებისა და საუკეთესო პრაქტიკების გაზიარება, ვინაიდან ამ კონკურსში მონაწილეობას ღებულობენ საქართველოს რეგიონებიდან სხვადასხვა გამოცდილების მქონე მასწავლებლები, რაც ხელს უწყობს საუკეთესო პრაქტიკების გაზიარებას და ურთიერთთანამშრომლობას მასწავლებლებს შორის. ყველა მასწავლებელს გულწრფელად მოუწოდებ მიიღოს მონაწილეობა ეროვნული ჯილდოს კონკურსში. გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება და ისტორია. ნუ შეგეშინდებათ თქვენი გამოცდილების და შრომის აღიარების. მოვუწოდებ მასწავლებლებს, დირექტორებს, მშობლებს, რომ წარადგინონ მასწავლებლები მასწავლებლის ეროვნულ ჯილდოზე, რათა მათ მიეცეთ მოტივაცია და მათი ნამუშევრები და მათი საქმიანობა უფრო ცნობილი გახდეს ფართო საზოგადოებისათვის. შემოგვიერთდი და გახდი მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს გამარჯვებული.